ერთად. სამაშველო სამუშაოები და კიდევ ერთი სტიქიის ზონა საქართველოში ძლიერი წვიმის გამო ლენტეხის რაიონის რამდენიმე სოფელში მეწყერი ჩამოწვა. მეწყერმა ლენტეხი მელეს მიმართულებით საავტომობილო გზები ჩაკეტა. შედეგად ლენტეხის 80% რაიონულ ცენტრს მოწყვეტილი იყო. ცალმხრივი მოძრაობა მხოლოდ რამდენიმე წუთის წინ აღდგა. აღდგენითი სამუშაოები ამ დროისთვისაც გრძელდება. დაზიანებულ 40 კილომეტრიან მონაკვეთს ადგილზე სპეციალური ჯგუფი შეისწავლის. ძირითადი ზარალი არის სახელმწიფო მნიშვნელობით ცენტრალურ საავტომობილო გზაზე. ოთხი მონაკვეთია, სადაც მეწყერმა გზის სავალი ნაწილი მთლიანად წაიღო. მიმდინარეობს სამუშაოები, მობილიზაცია აქვს ყველა მძიმე ტექნიკას და ჩვენი ვარაუდით დღის ბოლოს გზები იქნება წესრიგში მოყვანილი. ყოველ გაზაფხულზე, ყოველ შემოდგომაზე ეს აქტიურდება, მოდის მეწყერი, კეტავს ამ გზას. ანუ პრაქტიკულად აქ საჭირო არის ყოველ დღე უნდა მუშაობდეს ტექნიკა, რომ ეს გზა იყოს მუდმივად. საჭირო არის კაპიტალური გაკეთება რაღაცნაირად ისე, რომ ბოლო-ბოლო ეს პრობლემა გადატყვეს.